მოგესალმებით ყველა საღამოშიდობისა დიდი მადლობა მომბრძანებისათვის. ვაგრძელებთ კავკასიური სახლის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის კულტურის კალენდრის ღონისძიებებს. ეს პროექტი დაფინანსებულია ევროპული ფონდი ჰორიზონტის მიერ და ითვალისწინებს როგორც საქართველოს, ასევე კავკასიის სხვადასხვა ქვეყნის და რეგიონის ქვეყნების მნიშვნელოვანი თარიღების აღნიშვნას. ეს არის ისტორიული თარიღები, ასევე ამ ქვეყნების გამოჩენილი მოღვაწეების დაბადების თუ გარდაცვალების თარიღი და ყოველ შემთხვევაში ყველა ის მიზეზი თუ საბაბი, რომელიც შეიძლება მიზეზად გამოგვადგეს იმისთვის, რომ ჯერ კიდევ ერთხელ შევიკრიბოთ კავკასიურ სახლში და გარდა ამისა გავიხსენოთ ეს თარიღები და რაღაცნაირად ახლოს ვიგრძნოთ თავი ერთის მხრივ ჩვენს ისტორიასთან, კულტურასთან, ქართულ იდენტობასთან, მეორეს მხრივ ჩვენი უშუალო სამეზობლოს, ჩვენს უშუალო სამეზობლოში მიმდინარე პროცესებთან. ხა დღეს ისე მოხდა, რომ საერთოდ ამ პროექტის კოორდინატორი ამ წლიდანვე ვიქნები და ალბათ ამანაც განაპირობა არჩევანი, რომ ესე იგი იანვარში ჩაგვეტარებინა ფორუხ ფაროხზადის პოეზიის საღამო, თუმცა ეს არ იქნება მხოლოდ ირანული კულტურის ან აღმოსავლური კულტურისადმი მიძღვნილი საღამოები, ეს იქნება სხვადასხვა, როგორც მოგახსენეთ, სხვადასხვა ქვეყნის მნიშვნელოვანი თარიღებისა და მნიშვნელოვანი თარიღების აღნიშვნა და ასევე იმ მოღვაწეების გახსენება, რომელიც ამ ქვეყნებისათვის არიან ღირებული თავისი მოღვაწეობით. რაც შეეხება ფორუხ ფაროხზადის დაბადების დღეს, ქართველ მკითხველს წესით ალბათ მოეხსენება უკვე ვინ არის ეს პოეტი. ძალიან მიხარია, რომ დღეს ბევრ ირანელს ხედავ დარბაზში, ჩვენთან საქართველოში ბოლო ხანს დიდი ნაკადი ჩამოვიდა ირანელების, რომლებიც აქ ზოგი შრომობს, ზოგი მუშაობს, ზოგი უბრალოდ როგორც ტურისტი ისე მოდის საქართველოში. რაც მთავარია, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ირანელებისა, რომლებიც ახალგაზრდები, რომლებიც ჩამოვიდნენ სასწავლებლად და მე პირადად იმედით მავსებს ის, რომ ეს ხალხი, როდესაც დაბრუნდება უკან თავის ქვეყანაში, უკვე მათთან იქნება საფუძველი იმისა, რომ ადეკვატურად ეცოდინებათ საქართველო რა არის, რა პროცესები მიდის ამ ქვეყანაში და ყოველ შემთხვევაში იმ მითების გაქარწყლებას, რომელიც ირანშიც არსებობს საქართველოს შესახებ, ეს ხალხი მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს. ჩვენთანაც რაღაცა გარკვეული მითებია ირანის შესახებ ყოველ შემთხვევაში იყო და იმათთანაც ასეთივე რაღაცა მითოლოგიაზე დგას ჩვენი ურთიერთობა სამწუხაროდ. და ეს რაც შეიძლება უნდა დაუახლოვდეს, რაც შეიძლება მეტად უნდა დაუახლოვდეს ეს ყველაფერი სინამდვილეს და ამაში სწორედ ჩვენი ახალგაზრდა კოლეგები დაგვეხმარებია, რომლებიც მერე საქართველოდან ჩავლენ ირანში და სრულიად ახალი ტიპის ცოდნას ჩაიტანენ საქართველოს შესახებ და ქართველების შესახებ. ამას განსაკუთრებულად იმიტომ აღნიშნავ, რომ ძალიან მახარებს, რომ დღევანდელ დღეს გვერდს მიმშვენებს სწორედ ასეთი ამ ტალღის წარმომადგენელი, ირანული ასე ვთქვათ მოსახლეობის, რომლებიც საქართველოში ჩამოვიდნენ. ეს ქალბატონი ბრძანდება აქრამ ხოსრავი, რომელიც სწავლობს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სოციოლოგიის ფაკულტეტზე. ზოგიერთ ფაკულტეტს მოიხსენება თქვენ, აქვს ინგლისურენოვანი პროგრამები უკვე ჩვენთან, ჩვენს უნივერსიტეტში ამისი სწავლა შესაძლებელია საბედნიეროდ და აი ირანელები იყენებენ ამ შესაძლებლობას და მათ შორის ჩვენი შესანიშნავი აქრამი ჩამოვიდა თავის მეუღლესთან ერთად და სწავლას აგრძელებს საქართველოში. ჯერჯერობით ქართული არ იცის, ინგლისურენოვან პროგრამაზეა და ცხადია არევალება, რომ ვთქვათ ქართული იცოდეს, მაგრამ უკვე დაიწყო სწავლა და დიდი მომდომებით სწავლობს ქართულს და მე იმედი მაქვს, რომ ეს თაობა, რომელიც რომელსაც არ ხედავ, რომელიც ვთქვათ ჩერთან ერთად ზის აქრამი, აგერ მეხტი არის დღეს გავიცანე სრულიად შესანიშნავი ლეილა, რომელიც როცა საქართველოდან წავლენ, მერე უკვე თვითონ დაიწყებენ ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციას. განსაკუთრებით გამიხარდა ის, რომ
აი თავატონი ლეილა საერთოდ არის ლიტერატორი, რომელსაც დისერტაცია აქვს დაცული ისპაჰანის უნივერსიტეტში. დისერტაციის თემა ყოფილა პოეზიის გავლენა 1979 წლის ირანის რევოლუციაზე. თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მე აქამდე ეს არ ვიცოდი, დღეს ასე ვთქვათ, ჩემთვისაც სასიამოვნო მოულოდნელობა იყო. ერთხელ შეიძლება თვითონ ლეილაც მოვიწვიოთ, ვთქვათ, მოხსენებით და წავაკითხოთ კავკასიურ სახლში თავისი კვლევის შედეგებზე გვესაუბროს. ყოველ შემთხვევაში, აი უკვე ამ დღევანდელმა საღამომაც კი ერთი შეხედვით თითქოს არაფრით გამორჩეულმა რიგითმა ღონისძიებამ რაღაცა თანამშრომლობის პერსპექტივები გამოკვეთა, რაც მე პირადად ძალიან მახარებს. შესავალი ცოტა არ იყოს გამიგრძელდა, მაგრამ ამით იმის თქვა მინდა, რომ თითოეული ასეთი ცდელობა, როგორც ერთი, ისე მეორე მხრიდან, როგორც ქართველების, ისე ირანელების მხრიდან, რასაკვირველია, დასაფასებელია და ამაში თავისი წვლილი შეაქვს კავკასიურ სახლს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს სახლი თითქმის ერთადერთი კერა იყო კულტურისა 90-იან წლებში და აქ ტარდებოდა ყველა მნიშვნელოვანი ღონისძიება, რაც კი იყო. ეხლა საბედნიეროდ სეგმენტაცია მოხდა, საზოგადოებისა გაჩნდა კულტურის სხვა კერები, ვთქვათ, ან ზოგი ანალოგიური, ზოგი სხვა პროფილის. ამან თითქოს დაქსაქსა საზოგადოება, ადრე თუ ამ დარბაზში უფრო ბევრი ხალხი იკრიბებოდა. ეხლა რაღაცნაირად ყველას თავისი აუდიტორია ჰყავს და კავკასიურ სახსაც ჰყავს თავისი აუდიტორია დარჩა. ამ ცენტრებსაც თავისი აუდიტორია შეემატა. ეს ძალიან კარგია და მისასალმებელია. ყოველ შემთხვევაში მე არ მინდა დავიჯერო, რომ კულტურისადმი ინტერესი დაფეიქრა, იმიტომ რომ მახსოვს თუნდაც იმ 90-იან წლებში, როცა გაცილებით ცუდად ვიყავით ეკონომიკურათაც, ვთქვათ, და უფრო ჭირდა საქართველოში, ხალხს უფრო მეტი ინტერესი ჰქონდა პოეზიისადმი და პოეზია რაღაცნაირად იყო სულის პური მართლა, ესე იგი შეიძლება გაცვეთილი ფრაზა, მაგრამ ნამდვილად უნაცვლებდა ამ ხალხს მატერიალურ რაღაცას, ვთქვათ. ეხლა ეს ცოტა სხვაგვარად არის, როგორც ჩანს. ეხლა რაც შეეხება თვითონ ფორუხ ფარუხსაძე, რამდენიმე სიტყვას გეტყვით, სანამ ლექსების კითხვას დავიწყებდეთ. ლექსებს ქართულ სპარსულად წავიკითხავთ. აქ რამე გამეხმარება იმაში, რომ სპარსული ვარიანტი და სპარსული ორიგინალი წაიკითხოს. მე ამ ლექსების ქართულ თარგმანებს წაგიკითხავთ, იმ ლექსებისა, რომელიც მე მითარგმნია. ერთი ორი ლექსია, რომელიც აქ რამს განსაკუთრებულად მოსწონდა და უნდა რომ სპარსულად წაიკითხოს, ამის თარგმანი მე არ მქონია. რაც შეეხება ფორუხ ფარუხსაც, საერთოდ ძალიან ეთყობა ქართულ-ირანული კულტურისათვის, ზოგადად როგორც ქართული, ისე ირანული კულტურისათვის. წერლობა მაინც ქართულ და ირანულ კულტურებში წერლობა მაინც განიხილებოდა მამაკაცურ საქმედ. და ამიტომ ისტორიულად ვთქვათ, რომ გადავლოთ თვალი საქართველოში, ძალიან ცოტა ვთქვათ ქალი პოეტი, ქალი მწერალი შუა საუკუნეებიდან მოყოლებული, მე 20 საუკუნეზე არ ლაპარაკობ, ხა მე 20 საუკუნემ ბევრი რაღაცა ამოაყირავა საქართველოს ცხოვრებაში და მათ შორის ეს ამ მხრივაც ვთქვათ ჩვენ გაცილებით წინ წავედით. რაც შეეხება ირანს, აქ მითუმეტეს ვთქვათ პატრიარქალური საზოგადოება და თუ არ ჩავთვლით რაბიას შუა საუკუნეების ლიტერატურიდან, ისიც რამდენიმე ფრაგმენტით არის შემორჩენილი, ვთქვათ, იგივე როგორც ბორენა დედოფლის ფრაგმენტი არის, მოგეხსენებათ თქვენ, აი სპარსულ ლიტერატურაში ქალი პოეტები, ქალი ლიტერატორები ძალიან ნაკლებად თითებზე ჩამოსათვლელები თუ იყვნენ. მე 20 საუკუნეში გასაკვირველია, იქაც შეიცვალა სიტუაცია. პირველი ყველაზე პოპულარული ქალი პოეტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მე-19 საუკუნის, მე-20 საუკუნის მიჯნაზე იყო ფარვინ ეთესამი. ფარვინ ეთესამი დღემდე ძალიან პოპულარულია, საერთო სახალხო სიყვარულის საგანია. და ეს განაპირობა მისი ლექსის, ფარვინ ეთესამის ლექსის ფორმამაც, იმიტომ
მაგრამ რომ ის არის ტრადიციული, ასე ვთქვათ, არაბულ სპარსული კასიდის ჩარჩოებში და ოღონდ ძალიან რასაკვირველია, მაღალ ხატრული და ძალიან კარგი, მაინც და მაინც ტრადიციის მიმდევრობა არ ნიშნავს იმას, რომ ცუდი პოეტია, დიდი პოეტია ეს ფარვინეთე სამი. მაგრამ რაც შეეხება ფარუხსაც მთლიანად განსხვავებულია იმ ძველი ტრადიციისაგან. საერთოდ ახალი სპარსული ლექსი, თუ შეიძლება ასე ითქვა, შეერე ნოუ, რასაც ეძახი, ან ახალი ლექსი, როგორც ირანში მოიხსენიებენ, იწყება 50-იანი წლებიდან. ეს არის, უკავშირდება ნიმა იუშიჯის სახელს, როდესაც ნიმა იუშიჯმა გამოაქვეყნა თავისი პოემა „ზღაპარი“, ერთვა ამ პოემას „ავსანე“. და თავიდან ბევრმა ძალიან მტრულად მიიღო ეს პოემა ირანში, იმიტომ რომ საერთოდ ვერ გაიგეს, ესე იგი ძალიან გამოცდილმა ლიტერატორებმაც კი ვერ გაიგეს, რომ რა ჟანრის ზულებასთან ჰქონდათ საქმე და საერთოდ ლექსი იყო თუ პროზა იყო, ამაზე დაიწყეს კამათი. და რაც მთავარია, ნიმა იუშიჯი, რომელიც მაშინ ახალგაზრდა იყო, როდესაც ეს პოემა გამოქვეყნდა, გახდა მალექოშო არა ბაჰარის თავდასხმის ობიექტი. მალექოშო არა ბაჰარი, ანუ პოეტების მეფე ბაჰარი, იქაც არის ასეთი, ასე ვთქვათ, ტიტული ირანში. პოეტების მეფე ბაჰარი, რომელმაც, ესე იგი, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა ირანის ლიტერატურულ და საზოგადოებრივ ცხოვრებაზე, რბილად, რომ ვთქვათ, კარგი თვალით არ უყურებდა იმას, რასაც აკეთებდა ნიმა იუშიჯი. თუმცა წლები გავიდა და ნიმა იუშიჯი, ჩვენ დავინახეთ, რომ ნიმა იუშიჯმა შექმნა სკოლა, თავისი მიმდევრები გაიჩინა. ნიმა იუშიჯის შემდეგ წამოვიდა პოეტების ახალი თაობა, რომელმაც ეს შეერე ნოუ, ახალი ლექსი, თავისუფალი ლექსი, თავის გამოხატვის ერთადერთ ლამის ერთადერთ ფორმად აღიარა. ამ პოეტებს შორის რასაკვირველია, უნდა დავასახელოთ ნიმა იუშიჯის შემდეგ, უნდა დავასახელოთ აჰმად შამლუ, მეჰდი ახავან სალესი, შემდგომი თაობა, უკვე ცოტა უფრო შემდგომი თაობა, სოხრაბ სეფეჰრი, და სოხრაბ სეფეჰრისთან ერთად ჩნდება ფორუხ ფარუხზადის სახელი. მეოცე საუკუნის 60-იანი წლებიდან ეს ორი სახელია ძირითადად სპარსულ პოეზიაში. უამრავი პოეტია, რასაკვირველია, ახლა წარმოიდგინეთ, ეს არის ჯერეთი ძალიან დიდი ქვეყანა, რიცხობრივათაც დიდია და დიდი შესაძლებლობების ქვეყანა დღემდე, და ცხადია, იქ პოეტიც ტრადიციულადაც ირანი არის პოეზიის ქვეყანა ასე აღიარებული, და ძალიან ბევრი პოეტია, მაგრამ ამ პოეტებს შორის, აი ამ თვალსაზრისით, ახალი სიტყვის თვალსაზრისით, გამორჩეულები არიან სწორედ სოხრაბ სეფეჰრი და ფორუხ ფარუხზადე. სოხრაბ სეფეჰრი ორივე ძნელად იყალავს გზას ირანულ საზოგადოებაში და თუ დავაკვირდებით, განსაკუთრებულ სიძნელეს აწყდება ფორუხ ფარუხზადე. ეს არის შაჰის დროა, ეს არ არის ისლამური ირანი, რომ ვთქვათ, რომ მაინც და მაინც ისლამს მივაწეროთ ეს სირთულე ან ქალის მიმართ დამოკიდებულება, მაგრამ როგორც ჩანს, ტრადიციული საზოგადოება მაინც ვერ გუობს, ძნელად ეგუება ქალის ინიციატივას, რბილად, რომ ვთქვათ, და ძირითადი თავდასხმის ობიექტი სოხრაბ სეფეჰრისაც ცოტა განსხვავებული ლექსები აქვს, მისტიკური ხაზით წავიდა და ის, ასე ვთქვათ, სოციალურ საკითხებს რახან არეხებოდა, შეიძლება ამის გამო დარჩა საზოგადოების მხრიდან, ასე ვთქვათ, უმტკივნეულოდ მიიღო საზოგადოება. რა შეეხება ფორუხ ფარუხზადს, ეს არის შიშველი ნერვი, რომელიც პირდაპირ ეხება, ესე იგი, მეორე, ვთქვათ, საზოგადოების ნერვს პირდაპირ ეხება ყველაზე მტკივნეულ ადგილებში. და რასაკვირველია, ახლა საქართველოშიც რო წარმოიდგინოთ, ხშირად ამას ეპატაჟის სახე აქვს ხოლმე, მაგრამ ნამდვილ მწერლობაშიც, რაც ნამდვილია,
ის ძალიან ძნელად აღსაქმელი ყოფილა თავის დროზეც, ახლა ძნელად აღსაქმელია და ადამიანს მუდმივად უხდება საკუთარი სიმართლის დაცვა, შემოქმედებითი პოზიციის დაცვა და ანალოგია რომ გავიხსენოთ, ძალიან ცუდი შეიძლება არაზუსტი ანალოგია, მაგრამ ლია სტურუას ლექსების გამოქვეყნებასაც კი დიდი აჟიოტაჟი მოყვა და იზაურ ჯონიკიძის ლექსების გამოქვეყნებას საერთოდ დიდი აჟიოტაჟი მოყვა. ფიქრობდნენ რომ ეს არის ცაჩამო იქცა რაღაცა სექსუალური რევოლუცია მოხდა საქართველოში. ახლა დღეს რო კითხულობ ამ ლექსებს მაგალითად დღევანდელი გადასახედიდან შესანიშნავი ნიმუშებია მხატვრულ მხარეს ხები არ ჩემი უსაყვარლესი პოეტები არიან და განსაკუთრებით იზაურ ჯონიკიძე, მაგრამ დღეს ახლა დღეს რაც იწერება იზაურ ჯონიკიძის ასე ვთქვათ სექსუალურობა იმასთან შედარებით რა ვიცი ბავშვურ ტიტინად გამოიყურება იმ ფონზე რაც დღევანდელ დღეს ხდება. ფორუ ფაროქსანთან დაკავშირებით უფრო რთულად იყო საქმე, იმიტომ რომ ირანში მოგეხსენებათ, ქალი საქართველოში მაინც გახსნილი იყო ეს ვითარება, ირანში უფრო რთულად იყალავდა ქალი გზას. დაიბადა პრინციპში განათლებულ ოჯახში, მამამისი იყო ოფიცერი შაჰის არმიისა, შესაბამისად სამხედრო კაცი იყო და ძალიან წესრიგის მოყვარული, მაგრამ წიგნების მოყვარულიც ამავე დროს და ფასი უნდა სწოდნოდა ლიტერატურის, თუმცა დიდი ხალისით არც ის არ შეხვედრია ფორუხ ფაროხზადის ასე ვთქვათ პირველ პოეტურ მცდელობებს და ფორუკი იძულებული იყო რომ მამისგანაც კი დაემალა ის რასაც ვთქვათ თავის დროზე ბავშვობაში წერდა ეს ლექსები და ამ დროს წერილებია შემორჩენილი მამაშვილს შორის $1 მემკვიდრეობა და ყველაფერს თითქმის უმხელს ასეთი მეგობრობა გოგონასა და მამას შორის მედალის შორის შეიძლება იყოს ესე იგი მომავალში, მაგრამ მართლა სამიმუშო მეგობრობა და აი იმისგანაც კი ცდილობს რომ დამალოს ეს მამამისისგან ცდილობს დამალოს ეს მთელი თავისი პოეტური შემოქმედება. თავისებური ადამიანი იყო, მას არ გაუჭირდებოდა რომ სწავლა გაეგრძელებინა, მაგრამ საკმაოდ ადრეულ ასაკშივე მერვე კლასში დაახლოებით ქართლისთვის რო გასაგები იყოს, მერვე მეცხრე კლასიდან სკოლიდან გამოდის და რაღაცა ხელოვნების სკოლაში მიდის და იქაც თარგმანს სწავლობს და მხატვრობას სწავლობს, ასე ვთქვათ, ხელსაქმეს და ადრეულ ასაკშივე თხოვდება. სხვათა შორის თავისივე გადაწყვეტილებით ეს არ ყოფილა თავსმოხეული ქორწინება, მისი მეუღლეც იყო ლიტერატორი და წერდა საკმაოდ ცნობილი იყო მაშინდელ ირანულ საზოგადოებაში, იმიტომ რომ წერდა პამფლეტებს და პამფლეტი დღეს აღარ არის ჟანრებს შორის ესეთი დაყოფა საქართველოსში რაღაცა, აი პამფლეტის ჟანრი მაგალითად არ ვიცი მე თუ არის როსტომი გვეთქვის მე დღევანდელ საქართველოსში როგორ არის ალბათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ირანულ საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და წაყვა თავის მეუღლეს, თავიდან ახვასში დასახლდნენ, მაგრამ მოხდა ისე რომ ძალიან მალევე გაეყარნენ. მეუღლემ რასაკვირველია იცოდა ეს რომ ლექსებს წერდა, მაგრამ ძირითადი მიზეზი რაც მიზეზად სახელდებოდა და სასამართლოზეც თქვეს იყო ის რომ ფორუხ ფაროხზადი რადგან ლექსებს წერდა, ამიტომ ის იყო უწესო. და ამის გამო სასამართლო მხედველობაში მიიღო, არსებობს ჩანაწერები ამ სასამართლო ოქმებისა და ერთ-ერთი ლექსი, რომელსაც ახლა წაგიკითხავთ, მოიტანეს მისი გარყვნილების დასტურად და ამ ლექსის ფაქტობრივად ამ ლექსმა გადაწყვიტა ის, რომ ფორუხ ფაროხზადს დედობის უფლება ჩამოართვეს, ერთადერთი ვაჟი ჰყავდა და აუკრძალეს ამ ვაჟის თავისთან წაყვა. ეს გაფორმდა ისე რომ ვთქვათ ეს იყო ისლამური ტრადიცია, მოგეხსენებათ თქვენ ისლამში არის დღემდე არის როდესაც განქორწინებაზე მიდგება საქმე, შვილები
უპირობოდ რჩება მამას. ამ ხო ვერ გეტყვით რომ ამას უკრიტიკოთ იღებს ირანული საზოგადოება, საკმაოდ დიდი კრიტიკაა და დიდი წინააღმდეგობა უშალოდ ამ კანონისადმი. ფილმიც არის გადაღებული არაჩვეულებრივი თანამედროვე ირანული ფილმი ამ თემაზე, ძალიან ისეთი დრამა, სადაც მთლიანად ეს სოციალური დისკურსია პრობლემისა დანახული. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ მამას რჩება. ახლა როცა მე ვეკითხებოდი ეს როგორი არახუმანური და ანტიადამიანური კანონია საერთოდ, როგორ შეიძლება ამისი არსებობა, ჩემი ირანელი განათლებული მეგობრებიც კი ამბობდნენ, რომ აბა რა, მამაკაცის მამაკაცს უფრო შეუძლია ვთქვათ რჩენა ბავშვებისა, და ამიტომაც მარჩენალი, ვინც ესე იგი ვინც უფრო უკეთესად არჩენს, მარჩენალიც ის უნდა იყოს. ეხლა მე წაგიკითხავთ ამ ლექსს და მე სპარსულადაც მოვისმინოთ. აბანმა გორჯი მიხონამ ბად მაშობე მანობე ფარსიანი ფონოთ ქონი ხონ. ჩემი მიჯნური იმ უსირცხვილო შიშველ სხეულით ძლიერ კანჭებზე სიკვდილივით წამოიმართა. იმისი ურჩი ასოების მოუსვენარი და ალმაცერი ხაზები მძლავრ ტანს მოჰყვებიან. ჩემი მიჯნური, რომელიღაც დავიწყებული და ისტორიის მტერწაყრილი ხალხის შვილია. თითქოს მის თვალთა კიდეებში უცნობი მხედრის სათვალთვალოცის სისხლის მსმელი ვინმე თათარი, თითქოს ბერბერი მის კბილთა ჯანსაღ კაშკაშში ნანადირევის გასაგლეჯად თრთის და მზად არის ჩემს მიჯნურს ძალაუნებური და პირდაპირი მნიშვნელობა თუ საზრისი აქვს ბუნებასავით და ჩემი ძლევით ადასტურებს ძალის კანონებს ის ველურივით შემზარავად თავისუფალი, ვით რომელიმე საღივნება უკაცრიელი კუნძულის შიგნით შეყვარებულის კარვის კალთათან აფლეთებით იწმენს მუდამ ფეხსაცმელზე აყრულ ქუჩის მტვერს. ჩემი მიჯნური, როგორც ღმერთი ტაძრად ნეპალში თითქოს და მარტო იყო მუდამ დასაბამითვე, იგი კაცია გარდასული საუკუნიდან, პირველ ყოფილი სილამაზის გამხსენებელი, როგორც სურნელი ბავშვობისა, თავის სივრცეში იგი უმანკო მოგონებებს გამოაღვიძებს. ის ტკბილხმოვანი სიმღერაა, ხალხური ჰანგი, პირთამდე სავსე სიშიშვლითა და სიუხეში. გულწრფელად უყვარს მას ცხოვრების ნაწილაკები, მიწის მტვერი, კაცის ნაღველი, წმინდა წუხილი. გულწრფელად უყვარს მას სირაჯხანის ბაღის ქუჩები, ერთი ხე, ერთი ნაყინის თასი და ცაზე ავად დაკლაკნილი ელვის ქუხილი. ჩემი მიჯნური უბრალოა და მარტივია, უბრალო კაცი, რომელიც მე საოცრებათა საშიშ მხარეში რაღაც საკვირველ რელიგიის უკანასკნელი სასწაულივით ზუძუების ბუჩქებს შორის ჩუმად დავმალე. სპარსულადაც მოვისმინოთ, ვე ფარსიან ბუშკები. معشوق من با آن تن برهنه بیشرم در ساقهای نیرومندش چون مرگ ایستاد. خطهای بیقرار مورب اندامهای آسی او را در طرح استوارش دنبال میکنند. معشوق من گویی ز نسلهای فراموش گشته است، گویی که تاتاری در انتهای چشمانش پیوسته در کمین سواری است، گویی که بربری در برق پرتراوت دندانهایش مجذوب خون گرم شکاری است. معشوق من همچون طبیعت مفهوم ناگریز صریحی دارد. او با شکست من قانون صادقانه قدرت را تعریف می کند. او وحشیانه آزاد است، مانند یک غریزه سالم در عمق یک جزیره نامسکون. او خاک می کند با پاره های خیمه مجنون از کفش خود غبار خیابان را. معشوق من همچون خداوندی در معبد نپال گویی از ابتدای وجودش بیگانه بوده است. او مردی است از قرون گذشته، یادآور اصالت زیبایی. او در فضای خود چون بوی کودکی پیوسته خاطرات معصومی را بیدار می کند.
او مثل یک سرود خوش عامیانه است، سرشار از خشونت عریانی. او با خلوص لوس می‌دارد ذرات زندگی را، ذرات خاک را، غم‌های آدمی را، غم‌های پاک را. او با خلوص دوست می‌دارد یک کوچه باغ دهکده را، یک درخت را، یک ظرف بستنی را، یک بند رخ را. معشوق من انسان ساده است، انسان ساده ای که من او را در سرزمین شوم عجایب چون آخرین نشانه یک مذهب شگفت در لابلای بوته پستانهایم پنهان نمودم. Շեմթխոյութի արեղ որով բոլոս սիտմեմ զեց, այի բորձիք աչվեն մա իրան էլ մա գամոմ սուվել մա դա մերը չայի լապարակա ու կացրավատ։ Սակն է իսարիսրով, դա ես դամոգի դեղուլ է բարաց, որուղս մողղթը ձալիան դիդի բրձովը, իմի սատուսրով թավի դա էլ պետրելի է, ջերերթի ուտկատ ուգը դամքործին է բուլի կալիս դամգա ձալիան ձնելի է իրանշի, դա մերի ասետի կալի գանսակութրեմ ուլի ձլիերեմա իմի սատույստրով պեղծեց ամոտգես դա սակութարի ու պիրատեսովա դա ամդգեցուս։ Հասակրոյլի է մաշինու է իպո իրանշի, մաշին դել իրանշի, սազուգադոյ բարոմսած ես մոդատ վորող Դա էրդերթի իրվելի, ինձ խարսուջ էր դա, սխատաշորիս, ձալիան դիդի մնիշնելու բաքս զոգադատ պելաք է անաշի, դիդի մնիշնելու բաքս ոլեգևիս ազրս, դա էրդերթի իրվելի, ինձ խարսուջ էր դա վարողսած, իխո Սոխրապ Սեփեհրի, Ման մի ուծգնա, Սոխրապ Սեփեհրին մի ուծգնա առաջվ է ուլեբրիվի լեկսի, որոգ վարողսած, սատաց պրինցիվշի այլազը ու կետեսադարի իմ դրոյիսատույս գախսնիլի որոգ վարողսատիս շինագանի արսիվ, իսրասաց Նաթեսավատ էրգեմոդա պելա գիախ հորիզոնց, դարակ արգադեսմոդա ծղլիստա միցիս սատքնելի։ Հախետրով որի դիդի իղո, ես ամիտրով դայից ոլեկսի թանամետրով է պոետիսատմի միծ ունիլի, ովել պելա շեմտխաշից ամգեբիան Հիթի իղո դիդի, դղեվան դելոգի շվիլի իղո, դան հատեսավա դերգեմոդա այլա հիախ հորիզոնց։ Սա ոնցարի է, ես պրազա, ինցիտրարիս, ես ալբատ ամիստույս գիրսիք, դիլով իմ եմ ասետ իրամետքաս չենձը, էրդի թլիանատ ես լեկսի, դա էրդի մոնակվետի գասակութրևիտ մոգմեդեպս չեմ զեիցիտ, էրդ խամես, իսե գուլց ապելատ աղգվիս ռուլա, սիղարուլիս խասխասա, սարիտ ուալո մուխլ մոգրա, ռոմ չեն թավի դավան է բետ միցիս Սա շեմտեր մոտիս սաղոց ես արիս ոգոր զարի իսեր եկ ավս ամլեկշի, դա ուամրավ ջեր բինախավս ռամդենիկ ալաթիտ ծասուլա էրդի բղուջա սասիխարուլու ամբեմիս մոսակրենվատ։ Դա ամազ է ուկ էթեսատ մեոցնեմի ադամիանս բեմրիտ ալաթիտ միտիս
ارتی بغوجا ساسی خروو هم بویست موسد ایس هریس مولودینی دا اوس رو لبلی مولودینی ساول ساری سیر میاری ساملک شیراسا کلویلی خواهد ساری پیانده دا اگر اون فکری خو مگرم ارگاموی دا რომ ტრედების სიცხადის პირისპირ დამჯდარიყო და წავიდა არაფრის კიდისაკენ სინათლეთა სიხალისის მიღმა წამოწვა და აღარ უფიქრია კართა წარმოთქმის დაბნეულობას შორის რა მარტონი დაავრჩით ერთი ერთადერთი ვაშლის შესაჭმელი როგორ ევა როგორ შემოიყვანა ამ ლექსში და მთლიანად დაუკავშირა ამ ყველაფერს, ეს არის სასწაული. ახლა რომ ვითხრათ, ფარუკსადი უფრო პირდაპირი პოეტია, ასე ვთქვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ის პირდაპირი მიმართებებია სამყაროსთან, ახლა რასაც წავიკითხავთ ლექსებში, იქაც გამოჩნდება. და სოჰრაბ სეფეჰრი სხვანაირია, სხვანაირად აბსოლუტურად შეატრიალებს თელ ზერას, ჩაიბრუნებს შიგნიდან, ისე ამოატარებს და ამით შეგახედებს საოცარ სამყაროს. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ამ ადამიანმა დაინახა, იყო რამდენიმე თითებზე ჩამოსათვლელი მეგობარი ჰყავდა, რომელიც ამას ხედავდა და რაც მთავარია, ძალიან კარგად დაინახა თანამედროვე ირანელმა რეჟისორმა მოხსენ მახმალბაფმა. და მოხსენ მახმალბაფს აქვს საოცარი ესე ფორუკის შესახებ. ფორუკ ფარუკსადი იყო, ცოტა გაუსწრებ პოვლენებს, ფორუკ ფარუკსადი იყო პოეტი, იყო რეჟისორიც, ფილმებსაც იღებდა და ერთ-ერთი ფილმი, რომელიც ლოკარნოს ფესტივალზე განსაკუთრებული პრიზით დაჯილდოვდა, თავის დროზე იყო ფილმი ხანე სიახას, სახლი მრუმია. ეს ფილმი არის ნახევრად დოკუმენტური, ისე როგორც ახასიათებს საერთოდ, როგორც განვითარდა ირანული კინემატოგრაფი. ნახევრად დოკუმენტური, ნახევრად მხატვრული. წავიდა პეტროვანევის სახლი, არსებობდა ჯერ კიდევ მაშინდელ ირანში, წავიდა ამ პეტროვანევის სახლში და გადაიღო არაჩვეულებრივი სურათი, 45-იანი თუ 42 წუთს გრძელდება ეს სურათი. და რაც მთავარია, აქაც შინაგანობა არის მთლიანად ნაჩვენები, რომ ვთქვათ, აი პეტროვანთა სახლშიც კი ფორუკი ეძებს რაღაც სიხარულს და ჩვენ ვხედავთ, ერთი კადრი არის განსაკუთრებით დასამახსოვრებელი, როდესაც ვხედავთ შუახნის ქალს, რომელსაც უკვე კეთრისაგან ნახევარი სახე აღარა აქვს, დარჩენილია ნახევარი სახე და ეს ქალი სარკეში უყურებს და იმ თვალს, რომელიც საღი აქვს, იხატავს სურვილს. და აქ ისეთი რამ არის გადმოცემული, ამას ვერ გადმოსცემს, არ ვიცი მე რამდენი ფილმი უნდა იყოს, რომ ასეთი რამე გაგრძნობინოს, რაც ფორუკმა ამ ფილმით, ასე ვთქვათ, ამ ეპიზოდით თქვა. და სწორედ ამას უკავშირდება მოხსენ მახმალბაფის ესეს სათაურიც, რაღაც მაინც ბრწყინავს ფორუკის მრუმე სახლში. საერთოდ საოცარი ხალხია, იცით, მე ძალიან სულ ამბობ ხოლმე და მიცნობენ როგორც ირანო ფილს და რატო. საოცარი ხალხია, იმიტომ რომ ისეთ ნიუანსებს ხედავს ეს ხალხი ყოველ შემთხვევაში. ახლა ირანშიც შეიცვალა სამწუხაროდ ბევრი რამე, ძალიან გაუხეშდა ყოფა, იქაც ეკონომიკური პრობლემები აისახა ხალხის ურთიერთობებზეც. მე 20 წლის წინათ, როდესაც პირველად ჩავედი ირანში, დავინახე სულ სხვა სიღრმე ამ ხალხის და ურთიერთობების სინატიფე. ისე მე პრაქტიკულად ეხლა ჩხუბობენ თუ არა, არ ვიცი. მე ვთქვი, ჩხუბობენ ეხლა ქუჩაში ირანელები? როგორ ჩემი ქუჩა? დავაშურე შე თუ ხიარונה ირანია თუ ირანი? Ну, гони тераши бევრია, მაგრამ შენი ქალაქი თავიზე არის ძალიან. თავიზელები კარგია. ხო. აი მე მაშინ იმ დროს, ესე იგი 20 წელი ფიშ. ფაღათ იმ მოვრედ ვთქე, ხო, დიდამ ქე დოთა ირანი, დოთა რანანდი ირანი ვაჰა. და ვაკე არ დამდო, ხო, იქი მე დიგარი გოფტი კი მადა ყახტი კი მარ ყახლე რო შენი და ვალი მე ჩენ ეს ვატი ვარ და ყოდა დაშენ ნემი დუნესლა. ხო, ფაღათ ჰამინი იმ მოვრედ ვთქე.
ერთადერთ შემთხვევა იყომეთ კი ირანში, როდესაც მე ესე იგი შევესწარი, რომ ორი ასე ვთქვათ ძღოლი ერთმანეთს ეჩხუბებოდა. დანარჩენი მე 3 წლის განმავლობაში მთლიანად იქნებოდი და არ მინახავს რომ უხეშად მაინც დალაპარაკებოდნენ. რაღაცა რეგისტრები არის, ვთქვათ ურთიერთობაში ესეთი რაღაც სხვანაირად იტყვის. ხო? ახლა მაგალითად ფორუკის ერთ-ერთი ბოლო სიყვარულის ბოლო და მე მგონი იმას შექმნა საერთოდ იყო ესეთი კაცი ებრაჰიმ გოლესტანი, რომელიც ბოლო დრომდე დუმილს საერთოდ არაფერს არ ლაპარაკობდა ფორუკის შესახებ, არადა ცნობილი იყო საზოგადოებისთვის, რომ რომ არ ყოფილიყო ეს კაცი, არ იქნებოდა ფორუკ ფარუხსად. და ბოლოს ერთ-ერთი მკვლევარი ამერიკიდან ირან სპარსულ ლიტერატურის ერთ-ერთი მკვლევარი ჩავიდა ამ კაცთან და უთხრა, რომ რაღაცეები ელაპარაკა ფორუკზე. და ამას არ სიამოვნებს, ყველანაირად გაურბის და საერთოდ თემა მისთვის დახურული არ უნდა ამ თემაზე ლაპარაკი. მაგრამ როგორ უთხრას ქალია და ეუბნება ასეთ რამეს, ასე მითხრაო, თვითონ ის ქალი ყვებოდა, ერთ-ერთი სიუჟეტი ვნახე, რომ თქვენზე ამბობენო, რომ ისეთი კარგი მზარეული ხართო, არაჩვეულებრივად გამოგდითო თურმე რაღაცა კერძები ამაო გავიგეო და არა ჯობია ლიტერატურაზე წერასო, მაგალითად თქვა კარგი კერძი გააკეთო, თო ესო მეტი, ეს არის გაღიზიანების უმაღლესი დონე, რომელიც ირანელმა ინტელიგენტმა შეიძლება გაგრძნობინოს, რომ გაღიზიანდა, მაგრამ ამით უნდა მივხვდე, რომ დახურულია თქვათ ის სისტემა საერთოდ. ასე მეორე საკითხია მაგალითად ებრაჰიმ გოლესტანის შვილი, თუ ებრაჰიმ მთლიანად ინარჩუნებდა ასე ვთქვათ დუმილს აღთქმა ჰქონდა და ამას არ წეხავდა, არ წეხდა ამ დუმილის აღთქმას, სამაგეროდ მისი შვილი ყველასთან ლილი გოლესტანი 15 წუთით მინახავს და ყველაფერი მომიყვა, რაც კი შეიძლება და ეთქვა ამ ურთიერთობის შესახებ. და ახლა რატო ცოტა სიტყვა გამიგრძელდა, მაგრამ საერთოდ არის აი ეს დამოკიდებულება ამ ესეშიც კარგად ჩანს. სანამ ესეზე გადავიდოდე და საუბარს გავაგრძელებდე, თუ თავი ძალიან არ შეგაცდინეთ, მე დღეს ძალიან გამიხარდა, რომ გვესწრება ბატონი როსტომ ჩხეიძე, რომელმაც დიდი ღვაწლი დასდო საერთოდ ფორუკის პოპულარიზაცია საქართველოში, იმიტომ რომ როდესაც მე ამ ლექსების თარგმნა დავიწყე დაახლოებით 20 წლის წინათა, საქართველოში საერთოდ იყო პრობლემა ირანელი ავტორის დაბეჭდის. არაპოლიტიკური თვალსაზრისით უკვე დამოცემლობები იცით, რომ თუ არ არის ცნობილი სახელი, ურჩევნიათ, რომ არ გამოსცენ. იმიტომ რომ წამგებიანია ეს ფინანსურად და საერთოდ არ აინტერესებთ ის ამნიშნულობის არის და რამდენიმე კაცი იყო და არის საქართველოში, რომელიც არ დაგიდებთ ამ აღიარებას, გარეგნულ აღიარებას, თავარია ღირებულება კონდეს. ეს და შემაკრებინა ეს ყველაფერი ერთად და გამოვეცით ომეგას კლუბის ბიბლიოთეკის სერიით 2005 წელს ეს უკვე, სადაც თავი მოიყარა მაშინ რაც მქონდა თარგმნილი ფორუკის ყველაფერმა, ჩემი შესავალი წერილი აქვს და რაც თავარია ეს წიგნი იმით არის მნიშვნელოვანი, აქ გამეორდა მერე და დაემატა უკვე თანამედროვე სპარსულ პოეზიაში, მაგრამ ეს წიგნი იმით არის მნიშვნელოვანი, რომ სწორედ აქ დაიბეჭდა ფორუკის ინტერვიუც, ინტერვიუ ამ წიგში აღარ შესულა, ძალიან მნიშვნელოვანი ინტერვიუა და აი მოხსენ მახმალბაფის ისესე, რომელზედაც გესაუბრეთ. ერთი სიტყვით მინდა როსტომს კიდევ ერთხელ მადლობა ვუთხრა ამ წიგნის რედაქტორობისთვისაც, გამოცემისთვისაც და რამდენიმე სიტყვა იქნებ შევაციოთ. რამდენიმე ლექსი წაიკითხეთ? კარგი. კი ბატონო, მაშინ რამდენიმე ლექსი წავიკითხოთ. საჩუქარი. Я шайт бетер ваше кавал шома бехунит хедие ро. Хедие. ما
من از نهایت شب حرف میزنم. من از نهایت تاریکی و از نهایت شب حرف میزنم. اگر به خانه من آمدی، برای من ای مهربان چراغ بیاور و یک دریچه که از آن به ازدحام کوچه خوشبخت بنگرم. Сачукаре, ме гамета болодан саубров, ме сибнелис болодан, да гамис кидидан лапараков. Шинту ме стумреви, сачукрат кетило, лампа момитане, да эрти саркмели, ромикидан, халхит гадачедил, бедниеребит апчуялебу, кучас гадавхеду. Панджара. Ერთი ფანჯარა დასანახად, ერთი ფანჯარა მოსასმენად. Ერთი ფანჯარა ჭის ღრმულივით, სკერით რომ მიწის გულის გულს სუდება, და იხსნება ამ ლურჯი და გამუდმებული სიკეთის მხარეს. Ერთი ფანჯარა, რომელიც ყოველღამ კეთილშობი ვარსკვლავთა სურნელის საბოძვრით პირთამდე ავსებს მარტოობის ბაწაწინა ხელებს. Და ფანჯარა, საიდანაც შეიძლება მზე სტუმრად იწვიო, ნემსი წვერათა მწუხარე დაისში. Მე ერთი, ერთადერთი ფანჯარა მყოფნის. დიახ, თოჯინათა სოფლიდან მოვდივარ, ქაღალდის ხეთა ჩრდილიდან. ერთი დასურათებული წიგნის ბახში, სიყვარულისა და მეგობრობის ბერძ გამოცდილებათა გვალვიან სეზონთაგან. უბიწობის მტრიან ქუჩებში, ამბანის ფერწასულ ასოთა წმითი წლობით ზრდისგან, ჭლექიანი სკოლის მაგიდათა მიღმიდან, იმ წამიდან, როცა ბავშვებმა მოახერხეს, დაფაზე სიტყვა ქვა დაწერეს და შაშვთა დამფრთხალი გუნდი ჟივილ ხივილით აიშალა ბერმუხის ტოტებიდან. Მე ხორცი ჭამია მცენარეთა ფესვებიდან მოვდივარ და ჩემი ტვინი ჯერაც იმ პეპლის შიშის ხმით არის სავსე რვეულის ფურცელზე, ქინძის თავით ძელზე რომ გაესვათ. Როცა ჩემი რწმენა სამართლიანობის ფუყეთო ქსებღა უჭებოდა და მთელ ქალაქში ნაწილ-ნაწილ ფლეთდნენ ჩემი შირაღდნების გულს, როცა ჩემ სიყვარულს ბავშვურ თვალებს კანონის თალხი ნაჭრით უხვევდნენ და ჩემი სურვილების შეძრწუნებული ღაწვებიდან სისხლის შადრევნები ჩქეფდა, როცა ჩემი ცხოვრება აღარაფერი იყო, სხვა აღარაფერი გარდა კედლის საათის შვიდი წიკწიკისა, მიუხდი, უნდა გიჟივით, გიჟივით, გიჟივით მყარებოდა. Მე ერთადერთი ფანჯარა მყოფნის, ერთი ფანჯარა ყურადღების, ზერისა და დუმილის წამისაკენ. კაკლის ნერგმაც ხომ უკვე ტანი ისე აიყარა, რომ შეუძლია თავის ლორდქოფოთლებს აუხსნას კედლის აზრი. Саркес კითხე შენი მხსნელის სახელი, განამიწა რომელზედაც ფეხები გიცახცახებს, შენზე უფრო მარტო არ არის. განამოციქულებმა განადგურება მოუტანეს ამბად ჩვენ საუკუნეს. ეს გამუდმებული აფეთქებები, ეს მოწამლული ღრუბლები, რომელიც მინდა აიათა ჟღერაც კრიალია. მეგობარო, ძმაო, მეხვაიშნევ, თვარეს რომ მიაღწევ, ბარემ ყვავილთა გენოციდის ისტორიაც დაწერე. სიზმრები თავიანთი გულუბრყვილობის სიმაღლიდან ცვივიან და იხოცებიან მუდამ. მე ოთხფურცელა სამყურას ვყნოსავ, რომელიც ძველ შეხედულებათა საფლავზე გაშლილა. განა ის ქალი, ვინც თავისი მოლოდინისა და უბიწოების სუდარაში ჩაიმარხა, ჩემი სიჭაბუკე იყო. განა მეორედაც ცნობის მოყვარეობის კივით მაღლაავალ რომ კარგ ღმერთს, რომელიც სახლის ბანზე ბოლთას ასცემს, დაბლად მივესალმო. ვგრძნობ დრო გასულია, ვგრძნობ ჩემი წილი წამია ისტორიის ფურცლებში, ვგრძნობ მაგიდა სრულ დისტანციაა ჩემს ნაწნავებსა და ამ მწუხარე უცხოს ხელებს შორის. დამელაპარაკე, გემუდარები ხმა გამეცი. განა ის, ვინც შენ ცოცხალი სხეულის სიკეთეს აქ ჩუქნის, სხვას რა სითხოს შენგან ცოცხლად ყოფნის შეგრძნების აღქმის გარდა. ხმა გამეცი, მე ფანჯრის საფარში ვარ, მზესთან მაქვს კავშირი. მოდით როსტომს
دوت با سیت و خیلی طولانی شده و هستش بخونم نه بدن Devam edelim hesaps, ormagin, müşnolum, erti, tavis tavadi, vismet, çesan işnalı nekseps, da veçnobit, çesan işnalı poetis, biyografi, zaten dramatun biyografi. Da meori, ez uke ganzo gade buli müşnoluma, razet, patronu Georgi Disaubra, razet saps, არა მარტო კულტურული და სულიერი მნიშვნელობა, არამედ საზოგადოებრივი და პოლიტიკური. რასაც ვერ ახერხებენ და ვერც მოახერხებენ პოლიტიკოსები ისე როგორც საჭიროა, ამას ახერხებენ პოეტები, ახერხებენ შემოქმედები და დღევანდელი დღეც ამის დასტურია. ხიდი არის გასადები, სულიერების ხიდი ირანთან. ეს ხიდები არსებობდა, ყოველთვის იყო მარტო ჭედილი და ბზოლა არ ყოფილა ქვეყანას შორის. იყო გაბმული ხიდები და ეს უნდა შენარჩუნდეს და ეს უნდა გაღრმავდეს და გაგრძელდეს. და ძალიან კარგია, რომ ფორუს პაროხზაც ეწუნება დღევანდელი დღე. ის ციგნი, დიდი ციგნი, რომელიც ბატონო გიორგიმ გაჩვენა და სადაც ერთ-ერთი ავტორი არის ფორუს პაროხზაც. მართლაც არის გასაოცარი, იმიტომ რომ ძნელია ამ ხელა ციგნში, სადაც არის მეოცე საუკუნის სპარსული პოეზია, მისი ძირითადი ნაკადები და უმთავრესი პოეტები წარმოდგენილი, ასე გადმოიტანო შენშობლიურ ენაზე. რომ არა მარტო ამტკიცო შესავალში, რომ ეს არის დიდი პოეზია და მნიშვნელოვანი პოეზია, არამედ დაადასტურო. ეს და ამ ხელა ციგნში, სადაც ერთი ჩავარდნაც არ არის, არის ჩემთვის ეს უბრალოდ გამოუგნებელი და ამ ციგნს არ უნდა ჩაევლო ხურუც და ალბათ არც ჩაივლის და შეფასდება ადრე თუ გვიან ისე, როგორც ღირსია. და ერთ-ერთი მომხიბლავი ნაკადი ამ ციგნში არის ფორუზადის პოეზია, რომელიც განმეორებით დაიბეჭდა ერთხელ უკვე ცალკე ციგნათაც გამოვიდა. ხშირად საუბრობენ ხოლმე და არის ძალიან დიდი კამათი თეორეტიკოსებს შორის, უნდა ითარგმნოს ლექსი თუ არ უნდა ითარგმნოს ლექსი. და ამტკიცებენ და ძალიან დიდი პოეტების ამტკიცებენ, რომ ლექსად არ ღირს ლექსის გადმოტანა, ეს არის შეუძლებელი. თვით ბოდლერი ამხელა ოსტატი ლექსისა. სამჯერ თარგმნის ედგარ პო ხორანს და სამჯერვე პროზად გადმოაქვს ფრანგული. ამტკიცებენ, რომ პროზაჯობი, ამტკიცებენ, რომ წკარედი ჯობია, აი ძალიან კარგი წკარედი, დახვეწილი წკარედი, იმიტომ რომ პოეტურად შეუძლებელია გადმოიტანო, იკარგება ძალიან ბევრი რამ, არსებითად წერ შენს ლექსებს და ის დაკარგულია. მაგრამ პოეტები ამას არ ეგუებიან და ცდილობენ დაამტკიცო, რომ ლექსის სრულფასოვანი თარგმნა შეიძლება შემშობლიურ ენას. და ქართულად ჩვენ მოგვეპოვება ნამდვილი შედევრები. აკაკი წერეთლის კრილოვი რო გავიხსენ. პავლო იაშვილის პუშკინი რო გავიხსენ. გრიგოლ ლაბაშიძის შანდორ პეტეფი. თამარ ერისთავის ბერსი და ბაირო. ვახუშტი კოტეთიშვილის ხაიამი და ჰაფესი. დავით წერედიანის ვიონი. აი ძალიან დიდი მიღწევები. აქვე შეიძლება გავიხსენოთ ჩემი ბატონი გიორგი დამეთანხმება იოსებ ბროცკის თარგმანები ბათუ დანელიასი, რომელიც ეს სრულფასოვნად განგაცდებდეს ამ ყველაფერს და აი აქ არის გიორგი დობჟაძე, აი ამ წრეში ტრიალებს. მას არ ჭირდება მარტო გვიმტკიცოს, აი შესავალში გვითხარ, ეს არის დიდი პოეტი. ჩვენ ისედაც ვენდობოდით გიორგის, რო ეთქვა ეს დიდი პოეტია, რომ სპარსულად ამდით დიდი პოეტია, მაგრამ ჩვენ ქართულად უზნობ. ქართულად მოაქვს ბოლომდე, ეს არის დიდი პოეზია. ასეთივე დიდი პოეზია სოხრა სეფექრი, რომელიც არა მარტო გადმოცემით ვიცი და არა მარტო დეკლარაციულად, არამედ პოეტურად დაგვიფიქსა და დაგვიდასტურა. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ფორუ ფარუხზადე ადამიანი, რომელმაც ასეთი შემოტრიალება განიცადა სულიერი გარდასახვა თვითონაც და შემოაბრუნა ძალიან რამ, არა მარტო ბევრი რამ, არა მარტო სპარსულ პოეზიაში, არამედ სპარსულ საზოგადოებრივ ცნობიერებაში და საზოგადოებრივ ცხოვრებაში.
და ბატონ გიორგის გარბისი მისი შესავალი წერილიდან სწორედ როცა ამბობდა რომ თავიდან ჩემთვის პოეზია ფაროგზადია იყო გართობა. გავიდა ხანი და მე მივხვდი რომ რაღაცა მემატებოდა როცა ეს წერდი. გავიდა ხანი და მივხვდი რომ რაღაცა მაკალდებოდა. იმიტომ რომ უკვე ამ ძალიან ბევრი რამ ამბობს უკვე სულიერად იხარჯება და ნამდვილ პოეზიას მიაღწია. აქედან ჩანს რომ ის გახდა უკვე ნამდვილი პოეტი და აი ამ სინამდვილის გადმოტანა არის მართლაც ძალიან ძნელი. ერთი მხრივ არის კლასიკურ სპარსულ პოეზიაზე მორგებული, მეორე მხრივ ითვალისწინებს თანადროულ დასავლურ პოეტურ ძალიან დიდ ცვლილებებს და უპირველეს ყოვლის ალბათ უორ ტუიტმენისა, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მსოფლიო პოეზიაზე და აღმოსავლურ პოეტებზე და აღმოსავლელები ზოგი აღიარებს ამას, ზოგი არ აღიარებს. აი ამიდან რეიხანი, არაბი პოეტი აღიარებდა და ამბობდა რომ მეო უიტმენის მოწაფება. ზოგი არ აღიარებს, ზოგზე აშკარაა გავლენა, ზოგზე შეფარული, მაგრამ მაინც მოახდინა ეს გავლენა და აი ამ წრეში წრიალებს პარუ ფოლოს. იცის დასავლეთი, იცის აღმოსავლეთი და ქმნის სრულიად ახალ პოეზიას. ქმნის იმ პოეზიას, რაც უკვე არის არა მარტო სპარსული ლიტერატურის კუთვნილება, არამედ ქართული ლიტერატურის კუთვნილება. რამდენ ხანიც უნდა გავიდეს ფარუზადი, ჩვენი ლიტერატურის შემადგენელი ნაწილი იქნება და დარჩება. და დღევანდელ დღეს როგორ არის გავიხსენოთ თემურას პირველის სიტყვები, შეო ბატონ გიორგი, სპარსთა ენისა სიტკბობან მასურვა მუსიკობანიო და ამის გამო ძალიან ბევრჯერ დაგმეს თემურას პირველი რომ რატო ეხლა სპარსული ენის სიტკბობ რატო ასურვა მუსიკობანიო, ასურვა გულწრფელი ადამიანია, ასურვა და ჩვენც როცა ვისმენთ აგერ სპარსულ ენის როგორ მოედინება მართლა ძალიან დიდი მუსიკა თემურას პირველს რომ ასურვა გოეთესაც არასურვა. გოეთო რომელიც იყო აღტაცებული და გაზარეული და ამბობდა რომ სპარსელი მეორე და მესამე ხარისხოვანი პოეტები რომ არიანო, იმაჩის კი 7 პოეტი ჩემზე უკეთესი უკვე ვიციო და რაც არ ვიცი კიდევ ცალკე. ეს არის გოეთე. შემთხვევითი არ არის და ერთი რამ არის კიდე. სპარსულ პოეზიას ისევე როგორც არაბულ პოეზიას არ ქონდა თავისი ღირსება ჩვენ სინამდვილეში. თვლიდნენ რომ ეს კლასიკურ ხანაში მიაღწიეს სპარსელმა პოეტებმა, ძით სიმაღლეს და დღეს აღარ იყვნენ იმ რანგის პოეტები. რატო ახლა? საბჭოთა ეპოქაში ითარგმნებოდნენ აგიტატორი პოეტები. კომუნისტი, არაბი და კომუნისტი ირანელი პოეტები. ეხლა რა შექმნილია ისინი, რას დაწერდნენ ფასეულს და უკვე ჩვენ შთაბეჭდილება მქონდა შექმნილი რომ დაეცა ეს პოეზია. ცალკე ხდება თურმე იმის იქით ხდება უდიდესი ძვრები, ძალიან დიდი ძვრები. და ერთ-ერთი ძვრების მონაწილე ვართ დღეს ჩვენ. ძალიან მნიშვნელოვანი დღის. და არავინ არ იფიქროს და არავინ არ თქოს რომ სულ რამდენიმე ადამიანი ვართ აქ შეკრებილი და ერთ პატარა ოთახში ვიმყოფებით. თომას ელიოტი ამბობდა რომ როცა დამდვილია, როცა სულიერ ფასეულობა ის გამოძახილს პოულობს მთელ ქვეყანაში, თუნდაც რამდენიმე კაცი იმეორებს ესოდა. აი დღევანდელი დღეს ასეთია და ფორუგზადის პოეზიას აქ არ ტრიალებს მარტო. გამოძახილს პოულობს მთელ საქართველოში. იმენა. ესე კიდე ფლექს მომსმინოთ და მე გავაგრძელოთ ფორუგზადა და ჯომე. ჯომე ساکت, ჯომე متروب, ჯომე چون کوچه های کهنه قنگیز, ჯომე اندیشه های تنبل بیمار, جمعه خمیازه های موزی کشدار, جمعه بی انتظار, جمعه تسلیم, جمعه خالی, جمعه دهگیر, خانه دربسته بر حجوم جوانی, خانه تاریکی و تصویر خوشی, خانه تنهایی و تفعول و تردید, خانه پرده, کتاب, گنجه, تصاویر. آه چه آرام و پرغرور گذر داشت زندگی من چو جویبار غریبی در دل این جمعه های ساکت متروک, در دل این خانه های خالی دلگیر. آه چه آرام و پرغرور گذر داشت. پاراسکیو سلام لکس تاوی گیتخواده منم ده اودا گیتخواد رو پاراسکیوی عریس دستو نویز دغه کویریز بو تا پیم دا بیرارم بوبس مگرام اس لکس یعنی زالیان دید مارتو بازه ოდესაც ადამიანი, ოდესაც მარტო ხევა ქალი მიბრუნდება
სახლში და ჩაიკეტება სახლში გასასვლელიც აღარსად არ აქვს თქვა და პარასკევის პირისპირ არის შერჩენილი ეს ლექსი არის ამაზე ჩუმი პარასკევი მიტოვებული პარასკევი ძველი ქუჩებივით სევდის აღმძვრელი პარასკევი აბეზარი მთქნარებებივით გაწელილი პარასკევი უმოლოდინო პარასკევი დანებება დამორჩილების პარასკევი ცარიელი სახლი წულხარეს სახლი სიჭაბუკის ქარეშხალთა შეტევების ცხვირწინ კარმი ხურული სახლი სიმარტოვის ავიწინათ გრძნობის ჭოჭმანის სახლი ფარდის წიგნის კედელში ჩაშენებული კარადების სურათების სახლი რა მშვიდად რა ამაყად თავაწეული მიედინებოდა ჩემი ცხოვრება როგორც უცხო ნაკადული ამ მდუმარე მიტოვებულ პარასკევთა გულში ამ ცარიელ სევდის მომგრელ სახლთა გულში რა მშვიდად რა ამაყად თავაწეული მიედინებოდა ხარი თან გაგვიყოლებს ერთი ლექსი რომელიც სხვათა შორის თანამედროვე იგანულ ხელოვნებას რაც აქვს ძალიან კარგი ყოველ შემთხვევაში აქამდე რაც ქონდა არის ის რომ ეს ხელოვნება ერთმანეთში რაღაცნაირად ერთმანეთს გასჯოლა მაგალითად კინო ხელოვნება პოპულარიზაციას უწევდა თავის მხრივ პოეზიას ხო წეღავახსენე წეღავახსენე ირანელი რეჟისორი რომელმაც მოხსენ მახმალბაფი რომელმაც ესე დაწერა ფორმ ფაროხსაძე და მეორე დიდმა რეჟისორმა აბას კიაროსტამი რომელიც თვითონაც შესანიშნავი პოეტი იყო და ამ წიგნში აბას კიაროსტამის მთელი წიგნია შესული ფილმში გამოიყენა და ფილმის სათაური საერთოდ ფორმ ფაროხსაძის ეს ლექსი ბად მარა ბახოთ ხახად ბორტ ქარი თან გაგვიყოლებს ასე ქვია ფილმსაც ჩემს პატარა ღამეში აფსუს ქარს ხელთა ფოთლებთან ამ სპაემანი ჩემს პატარა ღამეში სიპარტახის გულის წვეთა ყური მიუგდე გესმის კარგო წყდიადის ქროლვა უცხოსავით მიუჩველი შევცქერ სიხარულს ნარკომანივით შევეჩვიე უიმედობას ყური მიუგდე გესმის განაწყდიადის ქროლვა ღამეში ახლა რაღაც ხდება თვარე ისე მეწამულია დამოწრიალე ამჭერის თავზე კი რომელიც შეიძლება ყოველ წამს ჩაწდეს ღრუბლები ჭირის უფლებივით წამოწვიმის წამს მოელიან წამი და შემდეგ არაფერი ამ ფანჯრის მიღმა ღამე ცახცახებს და დედამიწა წვეთს ბრუნვა ტრიალს ამ ფანჯრის მიღმა ვიღაც უცხო წუხს მე და შენზე თავით ფეხამდე მწვანით მოსილო ხელები როგორც წარსულის მწველი მოგონებები ჩემს შეყვარებულ ხელებს ჩაშჭიდე და ბაგეები ვით არსებობის თბილი შეგრძნება ჩემი მიჯნური ბაგეების ალერს მიანდე და ეს ქარი თან გაგვიყოლებს. ფორმ ფაროხსაძის ასე ვთქვათ განქორწინების შემდეგ იწყება ნამდვილი ბრძოლა და ეს ძალიან კარგად ჩანს თუ თვალს მიადა ეს არის პიროვნული ბრძოლა პიროვნული ჯერ ერთი ის თვითონ ქმნის თავის პიროვნებას და მერე მან იცის რომ უნდა იბრძოლოს იმისათვის რომ ადგილი დაიკვიდროს საზოგადოებაში მონდა არა ბანალური და ტრივიალური გაგებით იმიტომ რომ რასაც დღეს საქართველოში საზოგადოებაში ადგილის დამკვიდრება ქვია ის სინამდვილეში არის თავის გაფარჩაკება მე თუ მკითხავთ აქ ლაპარაკია ნამდვილ საზოგადოებაში ნამდვილი ღირებულებების გზით საკუთარი თავის დამკვიდრების ფორუკი იწყებს ამისათვის ბრძოლას ბრძოლა არაერთგვაროვანია რომ უყურებ ვთქვათ მის პიროვნულ გამოცდილებებს და არაერთგვაროვნად აფასებენ მას ესე იგი იმ
დონეზე რომ სხვადასხვა ჯერტ პოპულარული ხდება თავისი პოეზიის მეშვეობით და სხვადასხვა წრეში მის შესახებ სხვადასხვა აზრი არსებობს. ახლა არის რაღაცა გარკვეული ბოჰემური ჯგუფი, საერთოდ პოეტები და მწერლები და რეჟისორები და ხელოვანები არიან ბოჰემისტები, ასე ვთქვათ, თავისი ბუნებით. ბოჰემური ჯგუფია და ეს ამ ჯგუფის წევრებთან როგორც სრულფასოვანი წევრი არის ამ ჯგუფის წევრი და იმდენად ეთყობა სტერეოტიპი გამჭდარი იყო ფორუხის შესახებ გარკვეულ წრეებში, რომ ერთ-ერთ აღმოსავლეთ ცოდნას, როდესაც კითხა რას ვაკეთებდი ირანიდან დაბრუნებული და ის 70-იან წლებში მუშაობდა ირანში, ანუ ფორუხის სიცოცხლეში ჯერ კიდევ ვუთხარი რომ ფორუხ ფარუხზადის ლექსებს თარგმნი მეთქი ამ ეტაპზე და მითხრა პიკდავი რომ ბაგი ბოზი იყო. და ერთი სიტყვით იცით რა თითქოს ესეთი კაცრი შეფასება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფორუხ ფარუხზადე იმ საზოგადოებისთვის შეიძლება ასეთი იყო. ახლა სამაგიეროდ მეორე ირანელი მწერლის შეფასებასაც გეტყვით ამასთან დაკავშირებით და მიხვდებით დრო როგორ შეიცვალა და დამოკიდებულებები როგორ შეიცვალა. აქ იყო საქართველოში მზადდებოდა გოლით არაყი თანამედროვე ირანული პროზის მე ფიქრობ ოსტატი, რომლის მოთხრობებიც არაჩვეულებრივად თარგმნეს თია შურღაიამ და მზია ბურჯანაძემ ქართულად და მე წავედი ინტერვიუზე, მაშინ არსებობდა ცხელი შოკოლადი ასეთი ჟურნალი და ისედაც მინდოდა რომ ინტერვიუ გამეკეთებია გოლით არაყისთან და რაღაცა სიტყვა მოიტანა და გოლით არაყი მეუბნება ასეთ ფრაზას, რომელიც ინტერვიუში დარჩა, რომ მაშინ ძალიან უგვირდათო ფორუხ ფარუხზადის თავისუფალი ქცევაო. მაგრამ ეხლა თუ ჩამოვთვლითო ისევ გულზე ხელს დავიდეთ და ჩამოვთვლითო და ირანი არის საზოგადოება, სადაც არავინ არაფერი არ იცის, მაგრამ ყველაფერი იცის, ესე იგი განსაკუთრებით იმ წრეში ისე ბოგი ჭიკჭიკებენ, ვთქვათ, ვინ ვისთან რა ურთიერთობაშია და ამ ურთიერთობების დიდი გარკვევის სურვილი მაინც და მაინც არ ამაქვს ხოლმე, მაგრამ ეს ახასიათებთ, ასე ვთქვათ, აქტიურად განიხილავენ და ახლა გულზე ხელი რომ დავიდოთო და ჩამოვთვალოთო, სულ ვთქვათო ხუთ კაცთან თუ ქონდაო კავშირიო, ხო და იმასთან შედარებით რაც დღეს ხდებაო იმავე ირანში ფორუხ ფარუხზადე ფტიან ანგელოზად გამოიყურება. ერთი სიტყვით ახლა გასაკვირველია, ხორციელი ურთიერთობები არაფერს არ განსაზღვრავს რეალურად, მე თუ მკითხავთ, ანუ არ განსაზღვრავს ადამიანის ზნედაცემულობას თუ დაუცემულობას თუ რა ვიცი როგორ თქვა ესა, თორე შეიძლება იგივე ურთიერთობა იყოს რაღაცა გაკვეთილი იმავე ფორუხ ფარუხზადისთვის, მაგალითად ამბობენ რომ ებრაჰიმ გოლესთანთან ურთიერთობა იყო ასეთი გაკვეთილი ჩემო ბატონო და იყო ძალიან დიდი სიყვარული, რაც მთავარი. და ამ სიყვარულის შედეგი ახლავთ მისი შემოქმედება, მისი არაჩვეულებრივი შემოქმედება, რაც მთავარია რამდენიმე ფილმი რაც დარჩა და რაც მთავარია პოეზია, რომელსაც დღემდე არ დაუკარგავს თავისი დიდი ღირებულება. ახლა როგორ ცოცხლობს პოეტი საზოგადოებაში? ჯერ ერთი თქვი, ერთი მხარე ის არის, რომ მაგალითად ჩვენთან ხელოვნების ჟანრები, ესეც უვიცო გაუნათლებლობიდან მოდის, ჩაკეტილია რაღაცნაირად, ვთქვათ, აი კინემატოგრაფი მაგალითად, მე ვფიქრობ ქართველი კინემატოგრაფისტები კი არა და კინორეჟისორები კი არა, სცენის რეჟისორებიც კი, ვთქვათ, თუ არ ჩავთვლით თემურ ჩხეიძეს, იმიტომ რომ ის სხვა სიმაღლეა და სხვა, ასე ვთქვათ, სხვა თაობის კაცია, ისინიც კი ქართულ ლიტერატურას ნაკლებად კითხულობენ. მე ამაში სრულიად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თარგმნო გამოვეცი უზარმაზარი კრებული თანამედროვე სპარსული დრამატურგია, ესე იგი, და აბსოლუტური, იცით როგორი გულგრილობა დავინახე, რომ არ წაუკითხავთ, ეს ხალხი არ კითხულობს, უნდა მიხვიდე და შენ თვითონ ხმამაღლა წაუკითხო და ახლა მე არც მაგის უძრომებს არ ცურვი. მაგრამ გამოააშკარავა ერთი რამე ჩემთვის სრულიად ესა, რომ ეს ხალხი არ კითხულობს.
განსხვავებით ირანელი რეჟისორებისაგან. მოხსენ მახმალბაფს ვე ბოლო ერთ-ერთი ბოლო ფილმი აქვს გადაღებული საქართველოში. ჩემთვის იყო ეს ფილმი აღმოჩენა. Да учვენეს აი არეულობა რო იყო ბოლოს ირანში, учვენეს BBC-ზე გავიდა. ეს არის პირობითად ირანული ფილმი, იმდენად არის, რამდენადაც რეჟისორია ირანელი, თორე დანარჩენი თლიანად არის ქართული მსახიობები, ქართული ფაქტურა, ქართული დიალოგი. ტიტრებით მიდის სპარსულად ეს ქართული დიალოგი, რომელიც ფაქტობრივად გაანეთა ქართული ფილმი. და ცოტა უტრირებულად რასაკვირველია, მაგრამ დამწერე რომ მე მგონი ბოლო წლებში ერთადერთი ქართული ფილმი ამეთქი, რომელმაც ჩემზე ძალიან იმოქმედა ეს მოხსენ მახმალბაფის პრეზიდენტი ქვია ამას. და არის ასე იწყება, რომ შეუცნობელი ქვეყანა, სად ეს არის პირობითი ქვეყანა, სადაც ასეთი რამე შეიძლება მოხდეს, რომ პრეზიდენტი, რომელიც არის დიქტატორი, ნელ-ნელა უზურპაცია მოახდინა. იმის გარბის თავისი ქვეყნიდან, ესე იგი, დევნიან თავისი ქვეყნიდან და მიშა გომიაშვილი თამაშობს, სხვათა შორის არაჩვეულებრივად, მინდა გითხრათ. და ჩემთვის ბევრი თვალსაზრისით იყო მოულოდნელობა ეს ფილმი. ახლა წარმოიდგინეთ, იცით რა, და ისე კარგად აქვს ათვისებული ამ ჯერ განსხვავდება დიდი და მცირე, ასე ვთქვათ, ვინაცგან განსხვავდება, მაგრამ კარგად აქვს ქართული ფაქტურა ათვისებული და მე რაღაცნაირად გული დამწყდა, იცი რომ შეიძლება ერთი დიდი მიზეზი იმისა, რომ ქართველი რეჟისორები არ იყენებენ ჩვენი წყინვალი მსახიობების შესაძლებლობებს, ისიც იყოს, რომ ჩვენ რეალურად ამის თანხები არ აღებს. მოხსენ მახმალბაფს არამხოლოდ ირანის, არამედ სხვა კუთხეებიდანაც აქვს შემოსავალი იმისთვის, რომ მიიღოს, ვთქვათ, გადაიღოს ასეთი ფილმი. მაგრამ რაც მთავარია, და ვიღაცამ მკითხა Facebook-ზე, მე მეკითხებოდნენ, რომ ჩვენ ყავს თუ არა დღეს ასეთი დიდი რეჟისორიო. თუ ჩვენ ხო ეგეთი დიდი რეჟისორი არ ახოს. რას უკაცრავად ჯერჯერობით ელდარ შენგელაია ცოცხალია და ის ყოველთვის იქნება აწი, რაც არ უნდა გადაიღოს, რა სისულელეც არ უნდა გადაიღოს, მაინც იქნება დიდი რეჟისორი. იმიტომ რომ 80 წლისა, არის ლანა ღოღობერიძეა, არის და მეწოდება უბრალოდ ამ თაობას პირობითად გულისხმობ ყველას, ვინც ცოცხალია, ხო? აი ესეთი გაფლანგული შესაძლებლობები. ახლა რომ დაუბრუნდეთ ისევ დღევანდელი იმის თემას, ფორუკი ჩემთვისაც არის მაგალითი. და არის მაგალითი ის, რომ შეიძლება ისე იცხოვრო ადამიანმა, რომ ერთი წამი არ გაფლანგო შენი ცხოვრების. შეიძლება ისე იცხოვრო, ვიღაცას ეგონოს, რომ ყოველ წამს ღალატო შენ თავს, და სინამდვილეში ყველაზე ერთგული დარჩე საკუთარი თავის. აი ამ ლექსებმა იმან რაც დატოვა გაამართლა საერთოდ ფორუკ ფარუხსადი და თავისი ცხოვრების ბოლო წამლა მთლიანად, ასე ვთქვათ, გვირგვინით, ეს იყო როგორც ჯვარცმა ფაქტობრივად, იმიტომ რომ მეკითხარით, რომ ფორუკს არ აძლევდნენ უფლებას, რომ შვილი მოენახულებინა, მაგრამ უცნაური იყო ის, რომ აი ამ, როდესაც ფილმს იღებდა კეთროვანთა სახლში, იქ ნახა კეთროვანი მშობლების დედმამა, კეთროვანი ყავდა ამ ბავშვს, მაგრამ თვითონ ბავშვი იყო ჯანმრთელი, ბიჭუნა, რომელიც წამოიყვანა და თავისთან ზრდიდა. გაზარდა ეს ბავშვი, როგორც და არის ფორუკის ნამდვილი შვილი არსებობს და არსებობს აი ეს ფორუკის აღზრდილი შვილობილი. ერთი მხრივ ეტყობა ამით შეიმსუბუქა ის კომპლექსი, თუ შეურაცხყოფა, თუ არ ვიცი რა ამას რა ქვია, ქალისათვის კიდე რა გრძნობა ეს, როდესაც ეუბნებიან, რომ შენ უფლება არ აქვს შენი შვილი ნახო. ხო. და მეორე მხრივ, აი ეს რაც მოხდა 1967 წელს, ბოლოს უკვე ცხოვრების ბოლოს,
როდესაც ის მიდიოდა მანქანით და როგორც აღწერენ გზაზე გადმოურბინა პატარა ბიჭმა, იქვე ხევი იყო და იყო ორი შესაძლებლობა, ესე იგი, რომ ან ბავშვს უნდა დაჯახებოდა და მომკვდარიყო, უმალ ალბათ ასე გადაწყვეტდა ინსტინქტურად ადამიანი, ან და გადავარდებოდა ხევში და თვითონ მოკვდებოდა. ფორუხმა რასაკვირველია გადაწყვიტა ბავშვის სასარგებლოდ გადაიჩეხა იმ ხევში და გარდაიცვალა. ამ ავტოავარიის შედეგად სრულიად ახალგაზრდა. იცი რომ გამოვიანგარიშე თარიღები, ხო სპარსული ჰიჯრის წელთაღრიცხვა სხვა იმაზეა და თავიდან ისე ვერ აღვიქვი, ვთქვათ, გარდადაბადების და გარდაცვალების თარიღს რო დავხედე. მე როცა გადმოვიყვარე ქრისტიანული წელთაღრიცხვა გამოვაკელი და აღმოჩნდა, რომ 32 წლისა გარდაიცვალა. თავზარი დამეცა. ეს არის პატარა გოგოა ფაქტიურად, რომელმაც შექმნა თავისი ლეგენდა და შექმნა სპარსული პოეზიის, ახალი სპარსული პოეზიის განუმეორებელი დიდი მიმართულება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.